მართა ჩემო მშვენიერო და გადასარეო აბა მომიყევი ხლა სიმართლე და მხოლოდ სიმართლე როგორია იყო ესეთი ცნობილი დედის შვილი ანუ ამასაც თქვა უნდა დადებით საქს და უარყო აი ხო და ეგ ორივე მაინტერესებს ან უარყოფით ხარ ეს იმას ვიტყოდი რომ ან პრივილეგი ან ზუსტად იგივენაირად რომ პრივილეგი არ მინდა რომ რამენაირად მომენიჭოს იმის გამო რომ ანუ სალომეშვილი რომ ჩემი სალომეა და ან ცითად მაგას მეც ხანდახან ან დამიმალოს ესე რაღაც მიცდია მაგრამ ანუ აქვს თავისი დადებითი მხარეებიც რომ ბევრ ადამიანს იცნობს და ბევრ კარგ წესში ვარ ანუ საზოგადოებაში ერთად ეხლა აქაც როზი ვარ ანუ ეგეც ძალიან კაია იმიტომ ანუ თქვენ ხოდია ჩემთან ან დაჭი როგორი შვილები ყავს გული მიჭუთ დედა სა რა დედა არა აკრძალული მაგ მართლა ბევრ წმებზე დადის ბავშვი და ძალიან დაკავებულია და აქტიურია და მართლა ხანდახან გგონი ვარ ალბათ იმ ადამიანებს ვისთანაც დადის იმიტომ რომ ვიცნობ რომ გამოდიან აი ეს იმიტომ რომ უფლება არ მაქვს რომ ან მივეს ალბა ზედმეტან და ვიაქტიურებ იმიტომ ზოგადად ხო აქტიური ადამიანი ვარ და ახლა რა გამაჩერებ მართა აუ რაღაცას მოუყვები თუ შეიძლება ცეკვაზე დადიო და ტყუპებთან თვის ძალიან კარგი ბიჭები ძალიან ვაფრენანო დედიან ბავშვები დედია გუდია ყველასთვის დაახლოვლებია და მოკლედ ამ ეკრძალა რომ იქ უნდა მესულიყავი ხო დაიწყო სიარული და ახლობით ერთი წელი არა ბავშვმა ისა რომ ნუ დადის ახლა მე ვერ არ მევდივარ ერთხელაც ურეკავ და არ პასუხობს ვითმენ ცოტა ხანი ვითმენ რამდენი ამბავი რომ ვიცი არ მოვითმენია იმიტომ რომ პირდაპირ მივარდი და ახლობით 80 ბავშვი ცეკვავდა ხო აი არ გადამეკეტა ყველაფერი იმიტომ რომ ავნერვიულდება ბავშვი სად არის და როგორ შემოვარდე ხო მართას ყვირილი თქო აი ყველა მართას კითხულობ მართა ეს ყვირილი და გაჩერდა გაკვეთილი და ბავშვი ერთი წელი იმალებოდა და შე მართა ვინ მართა ყველას მეკითხებიან ახლა იქ რა ხდება რატო და ბავშვი იმალება არ გამოდის ესეთია მართა იმიტომ რომ ნახევარი საათი ვერ დაუკავშირდი და ძალიან დაუკავშირდი არა როგორ ვერა პროსტა ეგრევე შემოსვლა გინდოდა არ მინდოდა ხისერად უნდა შენი დაყვა. ზეკვაუნდოდა. და ეს სიმართლე საუბრობ მარტო. და უხერხულიყო, იმიტომ მე რაღაცა პერიოდი აღარ დადიოდა და მე ხვეწე რომ გეხვეწები არა და ესე აღარ მოგცავი თქო და ხა გამოვიდა.